ერთი წელია, წელიწადზე მეტია. ბიჭებმა ჩაწერეს 2 სიმღერა, ეს ჩვენი ძალებით რაც შეიქმნა. და მესამე სიმღერა, რომელსაც წერთ, ეხლა არის ძალიან დატვირთული, რთული, წახვალ პირობითად ქვია სიმღერას. გიგა კუხიანიძის სიმღერა და წერთ შავპრინცთან ერთად. სტილი ეხლა ისეთი ლირიული ჯაზ-როკიც არ არის, არც ისეთი კლასიკური ჯაზ-როკი არის. რაღაც სინთეზებში უფრო არის და მე მგონი უხდი ერთმანეთს მოუხდება. ეგეც არის ალბათ, რომ ერთი ქალაქელები ვართ და ქუთაისლები ვართ და თავისთავად ერთმანეთს პადიშკას ვაძლევთ რა, ყველგან და ყველაფერში. მით უმეტეს ახლა მუსიკაშიც. ესე ჯგუფს აუცილებლად ჭირდება თანადგომა, იმიტომ რომ ხვდები, რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს რა. თუ მე ამაში ჩავერთვები კიდე კლათ უკეთესი იქნება რა. ჩვენ რაც მუსიკოსთან მივედით, ამ სიმღერას დავიწყეთ მუშაობა და ძალიან მოგწონა და ძალიან შეგვიყვარდა რა ეს სიმღერა ერთი სიტყვით. ჯერონიმო თქვა რომ გვინდაო ძალიან თქვენთან ერთად სიმღერა ჩაწერაო და ჩვენც გადავწყვიტეთ რომ მართლა სერიოზული ნამუშევარია. მე მგონი ხალხიც რომ უსმენს ამ ყველაფერს გადაწყვიტავს. დიდი ხანია ძალიან ჩვენ ერთმანეთს ვისნობთ და ალბათ ეს განაპირობებს იმას, რომ ჩვენ ეს ყველაფერი ხუთიანზე გამოგვივა რა. შავპრინცთან მუშაობა ძალიან სასიამოვნო არის ყუდრო გარემო, არის ისეთი მომენტიც, რომ შავი პრინცი თუ რაიმე სიტყვის ამ სიმღერაში ის სიტყვა რეალობაში შემსრულებელი არის ამ სიტყვის და პასუხისმგებელი არის და აი მოგწონს ამ ადამიანთან მუშაობა და რაც ბიჭებმა ვერ შეასრულეს, იმედია შავი პრინცი 5 მაგათ შეასრულებს და უფრო საუკეთესო და უფრო ლამაზი და კარგი სიმღერა გამოგვივა ერთობლივად. საკმაოდ წარმატებული 4-ეულია, მე ესე ვიტყოდი. ძალიან დიდი მომავალი აქვს, იცი რა არის, მე სულ ვიძახი რომ 2 სიმღერით მოპოვებული პოპულარობა ეს არაფერს არ ნიშნავს და აქედან გამომდინარე ჩვენ ვცდილობთ რომ უფრო მეტი ვაკეთოთ, უფრო მეტი რეპერტუარი შეიძინოს ამ ჯგუფმა, ვინაიდან მათ აქვთ ამის პოტენციალი. ეს იდეა რომ ბიჭებს ჩაეწერათ ჯერონიმოსთან, იყო ჯერონიმოსი, ხოლო შემდეგ რაღაცა გაურკვეველი 2 ფრაზის გამო მოხდა ის, რომ ჯერონიმომ ეს 2 ფრაზა ერთობლივი ნამუშევარი ტექსტისა გამოიყენა თავის სიმღერაში და რა თქმა უნდა არც მე და არც ბიჭებს და არც ქალბატონზიას არ აწყობდა ის რომ გადამღერებული ფრაზა ემღერათ შემდეგ ჯგუფზე იშენს. და აქედან გამომდინარე ჩვენ უარი ვთქვით ამ პროექტზე და ძალიან დიდი სიამოვნებით დავთანხმდი შავპრინცს, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ მე პირადად. მამათ არ უთქვიათ ჯერ თავის სათქმელი, მე ესე ვთვლი და დუეტი შეიძლება უკვე გაკეთდეს, როდესაც გამოვა ერთი ალბომი, შემდეგ შეიძლება გაკეთდეს დუეტი. რაც შეეხება კლიპს, ჯერჯერობით კლიპს არ გადავიღებთ, იმიტომ რომ ბიჭები მუშაობენ 2 სიმღერაზე. ერთ-ერთი სიმღერის ტექსტის ავტორი იქნება დათო ფორჩხიძე, და ეს იყო ბიჭების სურვილი, რომ ძალიან მოსწონთ მისი ტექსტები და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით ვერ მოვასწრებთ, რომ გადავიღოთ პარალელურად კლიპი, მაგრამ კლიპი ალბათ სექტემბერში დაიგეგმება უკვე კლიპის გადაღება. სულ შენთან დავჭებოდი, ქუჩას თუ მოხდებოდი, ესე მოგეხბეოდი. ტექსტებია დასალაგებელი. გადაღება კიდე ჩაწერეს. აი, ეგ არ არის პრობლემა.